when I'm some ready. Ისეთი კარგი მასწავლებლები ასაკიან ძაცა სასიხარულოა და ვიყავ დამასწრენ და 3000 მარტო ის გჭირდება ვეტერინარი რომელიც აქ მზადდება და იმოთ აგრონომი კაპიტონი თამარი ვიტანა რომ ვენახა გულეთ ცერტად ძაგილია რომ დაინტერესება და ამ მასში სწორად ეს ეცება ჩვენ შეძლებს შეიძლება თანამშრომლობა ზუსტად ფერმერებსაც უკეთებთ ვინს ანალიზს ვიხატოვის მოგესალმებით მე და აქტივის ლაბორატორია აქტივი აქტივი მოსაგენი ფაქტიურად რომ შეიძლება ეს ყველაფერი გააკეთოს სისტემაში დაწყობით ეს აკარები ცალკე სამუშაო შეკვეთა დღეს გააკეთოს ამ დაპატარებული ბიჭი მოდი ხო შეკითხვები და სადაც თქვენ მოინდომებთ